საქართველოში ვაზის კულტურა წარმოჩენილია მისი დასაბამიდან დასაწყისიდან დღევანდელობის ჩათვლით. მხატვრული გამოთქმაა, რომ ვაზი და ქართველი კაცი ერთად დაიბადა. ეს ისტორიის კვლევა სხვადასხვა კონტექსტში არის ხოლმე ყოველთვის დანახული. მე ვფიქრობ, ერთ-ერთი პრინციპულია ეს დავინახოთ, როგორც უძველესი აგრიკულტურის გაჩენა. ყველასთვის ცნობილია, რომ ჩვენი ტერიტორია ძალიან ადრეული ეპოქიდან იყო ხელსაყრელი მიწათმოქმედებისთვის. საერთოდ კაცობრიობის ისტორიაში ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეტაპია, როდესაც ხდება, ასე ვთქვათ, შემგროვებლობიდან გადასვლა უფრო სედენტარ როლე საზოგადოებისკენ. ეს ნიშნავს იმას, რომ ვილაპარაკოთ ცივილიზაციის საწყისებს. ამიერკავკასია იყო კულტურული მიწათმოქმედების წარმოშობის ერთ-ერთი კერა და ეს არის ევოლუციის პერიოდი, რომელიც გრძელდება ათასწლეულებს. ჩდება პირველი დასახლებები, სტაციონარული სოფლები. ჩდება პირველი არქიტექტურა, სწორედ ხელოვნური შენობები. თავისი ხელით აგებს ალიზის წვრილ შენობებს და ცხოვრობს, ეწევა ჩვეულებრივ სოფლურ ცხოვრებას, პასტორალურ ცხოვრებას. ეს ყველაფერი ხდება ნეოლითის პერიოდში, ანუ 8000 წლის წინ. და ნელ-ნელა უკვე საფუძველი ეყრება სწორედ აი ცნობილ აღმოსავლურ ცივილიზაციებს. აგრონომიის ისტორია თან მისდევდა ადამიანის ქვეყნების ისტორიას. უფრო მეტი, საუკუნეების განმავლობაში აგრონომია და სოფლის მეურნეობა კაცობრიობის საქმიანობის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება იყო. ასე რომ, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ აგრონომიის მემკვიდრეობაზე, აგრონომიურ ისტორიაზე, ქართულ აგრონომიურ სკოლის მემკვიდრეობაზე, მეურნეობა მიმახერხებს თვალსაზრისით, ამით ჩვენ ერთ ფურცელს ვამატებთ ქართველი ერის ისტორიას.